კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმე ლევან სამხარაულის ბიუროში ექსპერტიზების ჩატარება გრძელდება. ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობისა და მხარდაჭერის ბრალდება შინაგან საქმეთა სამინისტრომ პასუხისგებაში 10 პირი მისცა. არჩილ თალაკვაძე ოპოზიციას აკრიტიკებს. პარლამენტის თავმჯდომარე ევროპული საქართველოს ლიდერებს მოუწოდებს დროულად განმარტონ, რატომ კეთდება მათი მხრიდან განცხადებები, რომ საარჩევნო ცვლილებების ჩავარდნას ელოდებიან. წინააღმდეგ შემთხვევაში თალაკვაძის თქმით დადასტურდება, რომ მათი დღის წესრიგი არის დესტაბილიზაცია და ნორმალური პოლიტიკური პროცესის ბლოკირება. თალაკვაძე ნაციონალურ მოძრაობასაც აკრიტიკებს კენჭისყრაში არ მონაწილეობის გამო. რა პასუხი აქვს ოპოზიციას? ანა ბროლაძე განავსებს თემას ახლა ღია ეთერში ანა გისმენთ. პარლამენტის თავმჯდომარემ ბიუროს დღევანდელ სხდომაზე ისაუბრა იმ შედეგებზე, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენით კენჭისყრის შემდეგ დადგა და როგორც არჩილ თალაკვაძემ აღნიშნა, ამ პროცესმა კიდევ ერთხელ გამოაჩინა, რომ ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის მიზნები, რომლებიც არ მონაწილეობდნენ კენჭისყრის პროცესში, არ არის არჩევნების გზით პროცესში მონაწილეობა. ისინი არ არიან განწყობილი, ასე ვთქვათ, დალაგებული პოლიტიკის მონაწილეობისთვის და მათი მიზანი არის დესტაბილიზაცია და არეულობა, ვინაიდან მმართველი გუნდის შეფასება არის ასეთი, რომ ნებისმიერი საარჩევნო სისტემით ეს ორი პარტია განწირულია არჩევნებზე დამარცხებისთვის. დღესვე არჩილ თალაკვაძემ აღნიშნა, რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ დაანახა საზოგადოებას, რომ ის მზად არის საკუთარი პირობა შეასრულოს ბოლომდე და მან მადლობა გადაუხადა პროცესში მონაწილეობისთვის დამოუკიდებელ ოპოზიციონერ დეპუტატებს, რომელთა დახმარებითაც მოხერხდა საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენითაც დამტკიცება და 115 ხმით გატანა. ახლა პროცესი დასასრულს მივა უკვე უშუალოდ ორშაბათს მესამე კენჭისყრის საბოლოო კენჭისყრის შემდეგ, თუმცა არჩილ თალაკვაძე ამბობს, რომ ის ერთი მხრივ მოუწოდებს ოპოზიციას, ევროპულ საქართველოს და ნაციონალურ მოძრაობას, რომ მესამე კენჭისყრაში მაინც მიიღონ მონაწილეობა და ამით შეასრულონ საკუთარი ვალდებულება, რომელიც ამ ორმა პარტიამ მათ შორის დიპლომატიური კორპუსის მონაწილეობით მოლაპარაკების პროცესში აიღო კონკრეტულ დოკუმენტზე ხელმოწერით და მეორე მხრივ განმარტონ, თუ რას ნიშნავს მათი ცალკეული დეპუტატების შეფასება და განცხადებები, რომ ისინი ელოდებიან საკითხის ჩავარდნას, რათა ამ პროცესში ქართულ ოცნებას დასჭირდეს ევროპული საქართველოს ხმები. მმართველი გუნდის ქართული ოცნების მიერ აღებული პასუხისგებლობა და პირობა განუხრელად სრულდება. ჩვენ რასაკვირველია ბოლომდე მივიყვანთ ამ პროცესს. ასევე კარგად გამოჩნდა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო არ არიან მზად პასუხისგებლიანი პოლიტიკისთვის. არ სურთ დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, არამედ მათი დღის წესრიგი არის დესტაბილიზაცია და არის პროცესების ნორმალური პოლიტიკური პროცესის ბლოკირება. შეშფოთებული ვარ გუშინ ევროპული საქართველოს წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებებით, სადაც მათ თქვეს, რომ უნდათ და ელოდებიან, რომ ჩავარდება არჩევნებთან დაკავშირებული საკონსტიტუციო ცვლილება. ეს არის იმაზე კიდევ უფრო მეტად მძიმე განცხადება და დამოკიდებულება, ვიდრე სხდომაში უბრალოდ მონაწილეობის არ მიღება და მხარდაჭერისგან თავის შეკავება. ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს პასუხისმგებლობა, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან იმ შეთანხმებას, რომელსაც მათ ხელი მოაწერეს ელჩების თანდასწრებით. მათ ინტერესებშია ჩავარდეს ეს პროექტი, ეს არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც არ სურს ამ საკონსტიტუციო ცვლილებების გასვლა. მათ იციან, რომ ამ არჩევნებში არც ასეთი სისტემით, არც ისეთი სისტემით არავითარი შანსი არ აქვს. შესაბამისად, ერთადერთი მათი ინტერესი არის პროცესების რადიკალიზაცია, თუმცა აქაც მათი რესურსი არის აბსოლუტურად ნულოვანი. აქაც ჩეხის რეჟიმში ისინი შესდომაზე უშვებენ. ამის გამოხატულებაა მათ შორის აკაკი ბობოხიძის აღიარებით იჩვენება იმასთან დაკავშირებით, რომ მათ სურთ ამ შეთანხმების შაშლა. ამას ისინი ვერ აღებსებიან. ის განცხადება კი, რომელთან დაკავშირებითაც არჩილ თალაკვაძე ევროპული საქართველოს პარტიული ლიდერების განმარტებებს ელის, ეკუთვნის აკაკი ბობოხიძეს, რომელმაც ერთ-ერთი მედია საშუალების ეთერში გააკეთა კომენტარი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. მე წაგიკითხავთ განცხადებას, თუ რაზე საუბრობდა აკაკი ბობოხიძე. სიმართლე გითხრათ, მინდა რომ საკითხი ჩავარდეს. იმიტომ კი არა, რომ საკითხი საბოლოოდ ჩავარდება, არა. დღეს ბიძინა ივანიშვილი უკვე გვეუბნება და მყარად არის დარწმუნებული, რომ რაც არ უნდა დაუშვდეს, საკითხი უნდა გაიტანოს ჩვენგან დამოუკიდებლად. მაგრამ თუ არ გავიდა საკითხი, ჩვენ პირდაპირ
დაუსვამთ ივანიშვილის საკითხს, რომ ხომ გინდა პროექტი გავიდეს. ანუ ჩვენი ხმები გჭირდება და მაგიტომ ვერ გაგაქვს. გამოუშვი რურუა და დაგიბრუნდებათ ეს ხმები. ეს იყო აკაკი ბობუხიძის განმარტება, კომენტარი და შეფასება, რომელზეც მოვისმინეთ პარლამენტის თავმჯდომარის კრიტიკა და რომლის საპასუხოდაც თავის მხრივ აკაკი ბობუხიძე განმარტავს, რომ ქართულ ოცნებას აქვს შინაარსის და წაკითხulis გააზრების პრობლემა, ეს არ არის სიახლე, თუმცა ამ შემთხვევაში ოპოზიციის დამოკიდებულება კვლავაც არის უცვლელი, რასაც ვისმენთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ იმ შემთხვევაში თუ ქართულ ოცნებას უნდა რომ საკონსტიტუციო ცვლილებები გავიდეს ფართო კონსენსუსით ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის ხმებით და მათი მონაწილეობით აუცილებელია რომ როგორც ისინი ამბობენ შესრულდეს შეთანხმება, რომელიც ეხება უშუალოდ პოლიტპატიმრების და მართლმსაჯულების ნაწილს და გიორგი რურუამ აუცილებლად დატოვა საპატიმრო, მხოლოდ ეს არის ის პირობა, რომლის შესრულების შემთხვევაშიც ამ შემთხვევაში ორი ოპოზიციური პარტია მზად არის, რომ მესამე საბოლოო კენჭისყრაში მიიღოს მონაწილეობა. ოცნებას სხვა გზა გარდა ამ საკითხის მიღებისა აღარ აქვს და ეს არ არის მათი გადაწყვეტილება, ანუ მათი პოზირება, რომ აი ჩვენ ეს გაგვაქვს, ეს არის მხოლოდ იძულება, სხვა გზა არ დარჩენილი ადამიანის და არა მათი კეთილინება. ქართული ოცნება მე მაგონებს კაც, რომელიც ძალიან მოდიდებულ მდინარეს მიაქვს და უბრალოდ მიყვება მდინარეს, მაგრამ თან გაიძახის, რომ ცურავან ბანაობო. დღეს ამ მდგომარეობაშია ქართული ოცნება. საკონსტიტუციოს მიღება ჩვენი ხმების გარეშე, ისეთ დღეში არის. მაგრამ კარგი ქვეყნისთვის იქნება, თუ სრულად შეასრულებს შეთანხმებას. გამოუშვებს პოლიტპატიმრ რურუას, მერე მიიღებს ამას, მერე იქნება შედარებით ნორმალური კამპანია და მერე შეეგუება ამომრჩევლების ვერდიქტს. აი ეს არის ევროპულ საქართველოს გვინდა. ამ სხვა პარტნიორები კარგად არიან ინფორმირებული და ჩვენ არ უყურებთ ვინმეს კრიტიკას ან ჩვენ უყურებთ იმას, რაც ქვეყნის ინტერესია. და საქართველოს მეგობრები, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო მეგობრები, როგორც წესი, ძალიან ზუსტად აფასებენ იმ ვითარებას, რა ჭირდება ქვეყანას. ძალიან არასერიოზული განცხადებაა პარლამენტის თავმჯდომარის მიერ. კეთილი ინებონ და საქმე მიიყვანონ ბოლომდე. თუ უნდა თუ მიიღოთ მონაწილეობა კონსტიტუციის მიღებაში, მაშინ მათ უნდა შეასრულონ ყველა დაპირება. უნდა შეასრულონ შეთანხმება სრულად. სრულად შეთანხმება ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში არ უნდა არსებობდეს არც ერთი პოლიტიკური პატიმარი. ჩვენ შემოვალთ მაშინ, როდესაც გიორგი რურუა გამოვა. აი ეს არის ჩვენი ფორმულა. ის გამოდის, ჩვენ აი ამ კარებში შევდივართ. ამ მოცემულობით არც ევროპული საქართველო და არც ნაციონალური მოძრაობა მესამე საბოლოო კენჭისყრაში მონაწილეობას არ იღებს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ პირველ კენჭისყრაში მონაწილეობა ევროპულმა საქართველომ თავისი 20 ხმით მონაწილეობა მიიღო მხოლოდ იმის გამო, რომ როგორც თავად განმარტავდნენ, მათ დააზღვიეს საკონსტიტუციო ცვლილებები, რომ არ ჩავარდნილიყო პროცედურა, არ შეჩერებულიყო 136 მომხრე 5 წინააღმდეგი ასეთი შედეგი დადგა პირველ კენჭისყრაზე. უკვე მეორე მოსმენას, როდესაც ევროპული საქართველო ამ პროცესში არ მონაწილეობდა, 115 მომხრეთი მოახერხა ამ შემთხვევაში პარლამენტმა საკონსტიტუციო ცვლილებების გატანა და უკვე მესამე კენჭისყრა ჩანიშნულია ორშაბათს 29 რიცხვში და მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევაში არც ევროპული საქართველო და არც ნაციონალური მოძრაობა კვლავაც არაპირებს პროცესში მონაწილეობას, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათ ოპოზიციის ხმები ამ შემთხვევაში პროცესის დასასრულამდე მისაყვანად არ სჭირდებათ და ისინი აუცილებლად მოახერხებენ, რომ საზოგადოებისთვის მიცემული დაპირება შეასრულონ, საკონსტიტუციო ცვლილებები დამტკიცდეს და ქვეყანამ 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ახალი საარჩევნო სისტემით ჩაატაროს. მადლობთ, ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. გიორგი რურუას ადვოკატები და ოპოზიციის წარმომადგენლები ხელისუფლებას სასამართლოზე ზეწოლაში ადანაშაულებენ. ამის დასტურად რურუას ადვოკატებს ქართული ოცნების დეპუტატების მიერ ევროპარლამენტარებისთვის გაგზავნილი ელექტრონული წერილი მოყავთ, სადაც საუბარი საკონსტიტუციო ცვლილებების საპარლამენტო განხილვების მიმდინარეობის კონტექსტში გიორგი რურუასთან დაკავშირებითაც არის. როგორც ქართულ ოცნებაში განმარტავენ, აღნიშნული წერილი არ არის ოფიციალური. მათი განმარტებით, ელექტრონული ფოსტა საქართველოს ყველა საერთაშორისო პარტნიორს არა გიორგი რურუას საქმის გამო, არამედ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით გაეგზავნა. ეს არის პასკვილი, ცილის წამება საკუთარ მოქალაქეზე. მეორე მხრივ, ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების პირდაპირი მესიჯი სასამართლოსადმი, სადაც ამჟამად მიმდინარეობს გიორგი რურუას ბრალდების საქმის განხილვა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ითხოვს სასამართლოსაგან გამამტყუნებელ განაჩენს გიორგი რურუას მიმართ. ეს წერილი არის დასტური იმისი, რომ პოლიტიკური მოტივია და პირდაპირ დაკვეთაა ივანიშვილის გუნდისგან, რომ რურუა იყოს ციხეში, პოლიტპატიმრ რურუა. ეს არ არის ოფიციალური გაგზავნილი წერილი პარლამენტის მხრიდან, ეს არის ჩვეულებრივი, როგორც ესეთი ნიუსლეტერი, რასაც ქვია, ანუ სიახლეების ბიულეტენი, რომელიც ჩვენი პარტიიდან ყველა პარტია აგზავნის პერიოდულად, ჩვენს კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ ვაგზავნით ხოლმე.
ესეთი ნიუსლეტერი გაიგზავნა კვირასაც, გუშინაც, როდესაც მივიღებთ ჯერ პირველი მოსმენით კონსტიტუცია, მეორე მოსმენით კონსტიტუცია, გაიგზავნება, როდესაც მივიღებთ მესამე მოსმენით კონსტიტუციას. ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, საკითხთან დაკავშირებით იყო მოყვანილი ის ზუსტი ფაქტები, რომელიც არის ცნობილი ყველას. თბილისის საქალაქო სასამართლოში ერაღის უკანონო შეძენა შენახვატარების ბრალდები დაკავებული გიორგი რურუას საქმის განხილვა გრძელდება. დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარის მოწმეები იკითხებიან. ადვოკატის განცხადებით მოწმეები იქნებიან ის სამართალდამცველები, რომლებიც საკანში იყვნენ შესულები ნივთმტკიცების წამოსაღებად. გიორგი რურუა გასული წლის 18 ნოემბერს დააკავეს გამოძიება რურუას სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით გათვალისწინებულ დანაშაულს ედავება, რაც ცეცხლსროლი ერაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვატარებას გულისხმობს. ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში გრძელდება იმ პირების შემოწმება, რომლებიც 18 ივნისის მწვეულებას ესწრებოდნენ, რომელზეც გარდაცვლილი გიორგი შაქარაშვილი გაუჩინარებამდე იმყოფებოდა. ამ წუთებში ექსპერტიზა ერთ-ერთ მოზარდს უტარდება, რომლის ადვოკატიც ექსპერტიზის ბიუროში უკომენტაროდ შევიდა. მანამდე კი ექსპერტიზა ჩაუტარდა სხვა მოზარდს, რომელიც ასევე 18 ივნისის საღამოს მწვეულებაზე იმყოფებოდა, თუმცა მისი ადვოკატის თქმით მას დაზიანებები არ აქვს. დილით ექსპერტიზა რამდენიმე პირს ჩაუტარდა, ადვოკატის ინფორმაციით ისინი შედარებით დასრულები არიან, წვეულებაზე არ ემყოფებოდნენ და მცხეთაში მხოლოდ მეგობრების თხოვნით ჩავიდნენ და ავტომაგისტრალზე შეხვდნენ მოზარდებს. ცალსახად გინდება, რომ სხეულს გარეგნულად აღენიშნება მრავლობითი დაზიანებები, კერძოდ ბლაგვი ტრავმის სახით, როგორც თავის სახის, სხეულის სხვადასხვა მიდამოებში და ასე შემდეგ. აღნიშნულთან დაკავშირებით ასევე აღებული იქნა სრული მოცულობით ყველანაირი ბიოლოგიური მასალა, ლაბორატორიული, ჰისტოპათომორფოლოგიური და ფიზიკოტექნიკური კვლევისთვის, რათა დადგინდეს საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის ცოცხალი მოხდა გარდაცვლილი წყალში თუ არა, ანუ ადგილი ქონდა თუ არა ასფიქსიურ სიკვდილს წყალში დახრჩობით, თუ პირიქით ადგილი ქონდა ბლაგვ ტრავმას და შესაბამისად განვითარდა დამდგარი შედეგი. მას არ აღენიშნება არანაირი სახის დაზიანებები არც სხეულზე, არც სახეზე, შესაბამისად დიდი ალბათობით, მაღალი ალბათობით დასკვნა იქნება იმგვარი, რომ მას არ აქვს დაზიანებები მიღებული. რატომ გადაწყვიტა გამოძიებამ იმის მიუხედავად, რომ მათ არ აღენიშნებათ ვიზუალური დათვალიერების შედეგად დაზიანებები, ექსპერტიზის ჩატარება მაინც გამოძიებამ რატო გადაწყვიტა, ამაზე ვერ გიპასუხებთ. შემიძლია დაგიდასტუროთ მხოლოდ ერთი, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი იყო წვეულებაზე, ხოლო დაგარაგზე და მას შემდეგ ფაქტთან დაკავშირებით ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს ინფორმაცია არ აქვს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის და ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ბრალდებით 6 პირი დააკავა, 4 კი სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მისცა. გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის თებერვალსა და მარტში ბრალდებულების ნაწილი ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრები ვალის დაბრუნების მიზნით წარმოქმნილ დავაში მხარეების მიმართვის საფუძველზე ჩაერთნენ. დანაშაულები 3-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის თებერვალში და მარტში ზემოთნახსენები ქურდული სამყაროს წევრები მოდავე მხარეების მიმართვის საფუძველზე ფინანსური დავის გადაწყვეტის საკითხში ჩაერთნენ. მათ თავის მხრივ აღნიშნულ დავაში საზღვარგარეთ ყოფი ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ჩართეს, რომელთა გადაწყვეტილების საფუძველზეც ბათუმში ერთ-ერთი დაკავებული საცხოვრებელ ბინაში ქურდული გარჩევა მოაწყეს, რის შედეგადაც მოდავე მხარეს 8800 ევროს გადახდა დააკისრეს. გამოძიება მიმდინარეობს კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს წევრისათვის მიმართვის და ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტებზე. შეკვეთით განზრახ-კვლეობის მომზადების საქმეზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ჟურნალისტი ნოდარ მელაძე გამოგითხრა. მისი თქმით, გამოძიებას აინტერესებდა გაბუნიაზე თავდასხმის მომზადების საქმეზე რა ინფორმაციას ფლობდა ის და ასევე კითხვები დაისვა იმ მასალებზე, რომელიც მის საავტორო გადაცემაში გავიდა. მათ შორის ჰქონდა თუ არა გადაცემის ავტორს ამ დოკუმენტების თავდაპირველი ვერსია, რომელიც მათ მოიპოვეს. რაც შეეხება გაბუნიაზე თავდასხმის მომზადებას, მელაძე ამბობს, რომ მან ეს ინფორმაცია ნიკა გვარამიას ბრიფინგიდან შეიწყო, ხოლო მის გადაცემაში გასულ მასალებთან დაკავშირებით წყაროს არ დასახელებაზე მელაძემ კანონიერი უფლება გამოიყენა. რაც შეეხება რეპორტაჟს, დაკავებულის ძმა ინტერვიუში საუბრობდა, რომ ის პირი, რომელიც ქავთარაძის ქუჩაზე დააკავეს, რეალურად ვასამბეკ ბოკოვი არ არის და ეს პირი საბუთებში ბოკოვის სახელს იყენებდა.
პირველი ნაწილი კითხვების ეხებოდა, როდის გავიგე იმის შესახებ, რომ გიორგი გაბუნიას მკვლელობის მომზადება იგეგმებოდა. სულ საინტერესებდა გამოძიება, ჟურნალისტური გამოძიება ჩვენი ინიციატივით დავიწყეთ მედიამ, ანუ ამ შემთხვევაში შაბათის ეთერმა თუ ვინმე ხომ არ დაგვავალა, ხომ არ გთხოვა. აინტერესებდა არის თუ არა ჩვენთან შენახული პირველადი ფორმით, ანუ ვიდრე სატელევიზიო გრაფიკად მოხდებოდა ადაპტირება დოკუმენტები, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ. იყო კონკრეტული კითხვები და ყველა კითხვაზე არის სტანდარტული პასუხი. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 50-ე მუხლი ჩვენ ჟურნალისტებს გვაძლევს უფლებას ჟურნალისტური საქმიანობის ფარგლებში მოპოვებული ინფორმაციის შესახებ არ მივცეთ არავის ჩვენება. გამჭვირვალე ჩატარდა ეს გამოკითხვის პროცედურა რაღაც ქვეტექსტები ყოველ შემთხვევაში მე არ მინახავს ამ გამომძიებას რეალურად მართლა ევალებოდა ამ საქმიდან გამომდინარე ლოგიკურად დაესვა ის კითხვები რაც ჩვენს მიმართ იქნა გამოყენებული შესაბამისად ჩვენ მივაწოდეთ ცხადია ის ინფორმაცია არის იმიწოდების ვალდებულებაც გაგვაჩნდა რაც შეეხება თვითონ ინფორმაციის წყაროს ჟურნალისტურ საქმიანობას ეს მოგახსენეთ რომ კანონით არის დაცული და ამის გამჟღავნების ვალდებულება ჩვენ არ გვაკისრია. გიორგი გოცილიძე საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლომ გამწესრიგებელ ხდომაზე მსჯელობა დაიწყო მიიღებს თუ არა წარმოებაში ამ სახელწოდების სარჩელს, რომელშიც საიას იურისტი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის იმ რეგულაციას ასაჩივრებს, რომ დაც ქალაქ თბილისის ტერიტორიაზე იგრძელება პლაკატების, ლოზონგების, ბანერების განთავსება კერძო საკუთრების ფასადზე. მოსარჩელე განმარტავს, რომ გარდა თბილისისა საქართველოს სხვა ქალაქებში ანალოგიური რეგულაცია საკონსტიტუციო სასამართლომ 2019 წელს არაკონსტიტუციურად უკვე გამოაცხადა, მაგრამ თბილის სხვა რეგულაცია აწესრიგებდა, რომელიც არ ყოფილა აქამდე გასაჩივრებული. გიორგი გოცილიძე აცხადებს, რომ მისი სარჩელი გამარტივებული წესით არსებითი განხილვის გარეშე უნდა დაგმაყოფილდეს. საქმე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე კოლეგია განიხილავს. პლენარულ ხდომაზე დეპუტატებმა დღეს ანტიკრიზისულ ბიუჯეტს უნდა უყარონ კენჭი. ფართოვდება იმ ადამიანთა წრე, რომლებიც დახმარებას მიიღებენ. მთავარ ფინანსურ დოკუმენტში განხორციელებული ცვლილებები კანონმდებლებს კიდევ ერთხელ გააცნო ფინანსთა მინისტრის მოადგილემ. გიორგი კაკაურიძის განცხადებით, ბიუჯეტის კორექტირებული ვერსია იძლევა საშუალებას უფრო რთულ ეპიდემიოლოგიურ და ეკონომიკურ შემთხვევაში დაფინანსდეს ჯანდაცვის, სოციალური და ბიზნესის მხარდაჭერის მიმართულებები. სესიას არ ესწრებიან ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. როგორც ცნობილია, განახლებულ ბიუჯეტს მხარს ოპოზიცია არ დაუჭერს. შეგახსენებთ, რომ წლის ბოლომდე მთავრობა განახლებული ბიუჯეტით 16 მილიარდამდე ლარს დახარჯავს. სახელმწიფო ბიუჯეტის გადასახდელები 1,5 მილიარდ ლარით იზრდება ამასთან 2020 წლის ბიუჯეტში. ცვლილებების პროექტის მიხედვით ანტიკრიზისული გეგმით განსაზღვრული ღონისძიებებისთვის საჭირო რესურსის 3 მილიარდ 4 მილიონ ლარს შეადგენს. აღნიშნული თანხა დაიხარჯება შემოსავლის გარეშე დარჩენილი და სოციალურად დაუცველი მოქალაქეების დასახმარებლად, კომუნალური ხარჯების სუბსიდირებისთვის, ბიზნესის ხელშესაწყობად და სხვა. ბიუჯეტი გათვლილია იმ შემთხვევაზეც კი თუ ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში იქნება უფრო რთული, გაიზრდება დაავადებულთა რაოდენობა, შესაძლებელია ის რისკიც მატერიალიზდეს, რასაც მეორე ტალღა ქვია და არაერთ ქვეყანაში მოხდა ეს უკვე და შესაბამისად ბიუჯეტი ამისთვის მზად უნდა იყოს და ჩვენ სწორედ ამიტომ გავითვალისწინეთ მაქსიმალურად საჭირო რესურსი იმისთვის, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუარესების შემთხვევაში ბიუჯეტი სრულად იყოს მზად ყოფნაში და აფინანსოს ჯანდაცვის საჭიროებები. საგარეო დახმარებების მიღებამ განაპირობა ქვეყნის შიგნით ეკონომიკური წონასწორობის შენარჩუნება, სტაბილურობისა და სახელმწიფო ინსტიტუტების ეფექტიანი ფუნქციონირების უზრუნველყოფა. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ სამომავლოდ აუცილებელია სახელმწიფო ვალის შემდგომი ზრდის კონტროლი, რაც რომ უზრუნველყოფილი იქნეს ფინანსური და მაკროეკონომიკური სტაბილურობა. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ მიუხედავად ეკონომიკის მასშტაბების დროებითი შეკუმშვისა, სახელმწიფო ბოლომდე პირნათლად ასრულებს თავის სოციალურ ვალდებულებებს მოსახლეობისა და მისი ცალკეული სოციალური ჯგუფების მიმართ. რეფინანსირების განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით 8,25%-მდე შემცირდა, რაც ნიშნავს იმას, რომ რეფინანსირებაზე მიმული ლარში გაცემული სესხები მცირედით გაიაფდება. მაღალი ინფლაციისა და ლარის გაუფასურების ტენდენციის მიუხედავად მონეტარული პოლიტიკის შერბილების გადაწყვეტილება ეროვნულმა ბანკმა ცოტა ხნის წინ მიიღო. სეფში აღნიშნავენ, რომ პანდემიის პირობებში ზოგიერთი საქონლისა და მომსახურების მიწოდების ხარჯები გაიზარდა, რამაც სამომხმარებლო ფასებზე მოკლევადიანი გავლენა მოახდინა. თუმცა მათი პროგნოზით ინფლაცია ეტაპობრივად შემცირდება. სწორედ ამ პროცესზე იქნება დამოკიდებული, გააგრძელებს თუ არა ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის შერბილებას.
ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონსა და ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში შესატანით ცვლილებების განხილვა გადაიდო გადაწყვეტილება ჯანმრთელობის დაცვის და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტების ერთობლივ ხდომაზე კლინიკებისა და ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლების მოსმენის შემდეგ მიიღეს. მათი თქმით, დაგეგმილი ცვლილებები, რომლებიც სამედიცინო საქმიანობის წესების დარღვევის შემთხვევაში სანქციების ზრდას და სასამართლოს განჩინების გარეშე კლინიკების შემოწმებას გულისხმობდა, სამედიცინო დაწესებულებებთან განხილული არ ყოფილა, ამიტომ ოპოზიციამ და ბიზნეს სექტორმა საკითხზე სხვადასხვა ფორმატში მსჯელობა და კენჭისყრაზე შემდეგ გატანა მოითხოვეს. კომიტეტზე ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია კანონის იმ ცვლილებამ, რომლის მიხედვითაც სამინისტროს კლინიკების შემოწმება სასამართლოს განჩინების გარეშე შეეძლება. ეს არის შეუზღუდავი უფლებამოსილება, რომელიც გადაეცემა ადმინისტრაციულ ორგანოს სასამართლოს გვერდით ავლის, რაც რა თქმა უნდა ფუნდამენტურად მიუღებელია. თუ არ იქნება კონკრეტულად გაწერილი ის კონკრეტული პუნქტები, რა პუნქტების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ადმინისტრაციულ ორგანოს კონდეს სამართალო საქმეების შეჩერების საფუძველი. ჯანდაცვის სამინისტროს არ უნდა დატოვოს თუნდაც მინიმალური გზა იმისა, რომ სამედიცინო სექტორმა სადმე სამართალი იპოვოს. და მე ადრე ვთქვი და გავიმეორებ, ამ ცვლილებებით ჯანდაცვის სამინისტრო თვითონვე ხდება პროკურორი, თვითონვე ხდება მოსამართლე ყველა იმ საქმისა, რა დავად შეიძლება წარმოიშვას სამედიცინო სექტორში. თუ დარღვევები არის იმ ხარისხის შესაძლოა სიცოცხლის ზიანი მოიტანოს, მაშინ კითხვა დავსვათ ადამიანის სიცოცხლის აღდგენა რამდენად შესაძლებელია თუნდაც თეორიულად. მე ვფიქრობ, ორი მხრიდან შევხედოთ ამ ასე ვთქვათ ცვლილებას, არა მხოლოდ ვთქვათ სერვის მიმწოდებლის მხრიდან, არამედ ეხლა მთელი სისტემა რა თქმა უნდა არის მრავალმხრივი, მაგრამ მთავარი სამიზნე არის პაციენტი. რა თქმა უნდა, ის დაინტერესებული მხარე, რომელსაც უშუალოდ შეეხება ამ ტიპის რეგულაციის ზემოქმედება, არ იქნება მოხარული იმისი, რომ ამ ტიპის რეგულაცია ამოქმედება თუნდაც პაციენტის ინტერესებიდან გამომდინარე. ერთადერთი мотиваცია იყო ის, რომ კლინიკა როგორც მხარე ინფორმირებულია ამის შესახებ, მანამდე ვიდრე რეგულირება იწყებს იქ საქმის შესწავლას და სამწუხაროდ არის ფაქტები და ჩვენ შეგვიძლია ეს ფაქტები, გვაქვს ეს ფაქტები და იმაზეც იყო საუბარი. არა, ვერ გავასაჯაროვებთ ეთიკური მოსაზრებიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში აქ სამინისტროს მისი პასუხისმგებლობა აქვს და მისივე პასუხისმგებლობის ფარგლებში თვლის მნიშვნელოვნად, რომ ობიექტური საფუძველი მას უნდა ქონდეს და ერთადერთი მიზეზი არის სწორედ ის, რომ ეს შეტყობინება არ გაიგზავნოს, რაც არის გავრცელებული პრაქტიკა სხვა ქვეყნებშიც და ამაზეც იყო საუბარი, რომ შეტყობინების გარეშე სამინისტროს როლი რო შენარჩუნდეს. საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 3 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. 3 ახალი შემთხვევიდან 2 საკარანტინო სივრციდანაა და იმპორტირებულ შემთხვევას უკავშირდება. ერთი კი უკვე დადასტურებული შემთხვევის კონტაქტია. საუბარია ყარაჯალიდან გუშინ ინფექციურ საავადმყოფოში გადმოყვანილ პაციენტთან კავშირში მყოფ პირზე. ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის მარინა ზურბაიას განმარტებით, კახეთიდან გუშინ გადმოყვანილი პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე სერიოზულია, მას მძიმე პნევმონია აქვს და დაავადება კვლავ პროგრესირებს. ამ დროისთვის ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში 24 პაციენტი მკურნალობს. ახალი პაციენტის გარდა ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. საქართველოს მასშტაბით კორონავირუსის დიაგნოზით COVID ცენტრებში ჯამში 129 პირი მკურნალობს. კორონავირუსით ინფიცირებული სოფელ ყარაჯალას მკვიდრი 63 წლის ქალის ოჯახის 3 წევრის ნიმუშებზე ლუგარის ცენტრიდან ერთი პასუხია დადებითი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის კახეთის განყოფილების უფროსის განცხადებით, კორონავირუსი ინფიცირებული ქალის სიძეს დაუდასტურდა და 45 წლამდე მამაკაც საკარანტინო სივრციდან თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში გადმოიყვანენ. ნელი ხიზანიშვილის განმარტებით, ამ დრომდე უცნობია ქალის ინფიცირების პირველ წყარო, თუმცა სპეციალისტებმა კონტაქტები უკვე გამოიკვლიეს, რომლის რიცხვი 3-ს არ აღემატება და მხოლოდ ოჯახის წევრებს მოიცავს. გუშინ კახეთიდან ლუგარის ცენტრში ჯამში 101 ნიმუში გაიგზავნა, საიდანაც კორონავირუსზე მხოლოდ ერთი პასუხი იყო დადებითი. აღებული იქნა და გაგზავნილი ლუგარის ცენტრში 101 ნიმუში, მათ შორის იქნა აღებული, როგორც მოგეხსენებათ, კარგად ცნობილი ყარაჯლის შემთხვევის რამოდენიმე კონტაქტი, მათ შორის ერთ-ერთ კონტაქტს მის კერძოდ მის ოჯახის წევრს სიძეს, რომელიც გადაყვანილი იქნა გუშინ კარანტინში, დაუდასტურდა კორონავირუსული ინფექციის არსებობა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგები პოლიციასთან ერთად იმყოფებიან, გასულებიან ეპიდკვლევაზე.
საქართველოს პრემიერი ჯანდაცვის მინისტრთან ერთად დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს და რიჩარდ ლუგარის ცენტრს ეწვია. თანამშრომლებთან შეხვედრისას გიორგი გახარიამ ხაზი გაუსვა დაავადებათა კონტროლის ცენტრის უდიდეს წვლილს პანდემიასთან ბრძოლის პროცესში. პრემიერის შეფასებით სწორედ ცენტრის თანამშრომელთა პროფესიონალიზმის და ძალისხმევის შედეგია ის, რომ ქვეყნის ეპიდსიტუაცია ამ ეტაპზე კონტროლირებადია. ამირან გამყრელიძემ და პაატა იმნაძემ პრემიერს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს იმ კვლევების, მათ შორის COVID-19 კვლევების შესახებ, რომელიც ლუგარის ლაბორატორიაში ტარდება. აღინიშნა, რომ ტესტირების გაფართოებასთან ერთად დიაგნოსტირებაში ჩაერთო 18 ლაბორატორია. თუ მარტში დღიურად 73 კვლევა ტარდებოდა, ზაფხულის პერიოდში ტესტირება გაფართოვდება და აგვისტოში ეს რიცხვი 4000-ს მიაღწევს, ხოლო შემოდგომისთვის დღეში 10000-მდე ნიმუშის ტესტირება იგეგმება. მადლობა ყველაფრისთვის, რაც უკვე მოახსარით და გააკეთეთ. და წარმატებები მომავალში ბევრი გექნება სამუშაო. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, კერძოდ კი იკვლევენ კორონავირუსის გენომის შტამს. ეს გენომის შტამი ამ ეტაპისთვის დარდება სხვა ქვეყნებში ჩატარებულ გენომის შტამებს და დღესდღეობით ნათლად გამოიკვეთა კიდევ ერთხელ ლუგარის ლაბორატორიის მნიშვნელობა და მისი მოწინავეობა ამ დარგში. მოინახულა მან ჩვენი ეს გადაუდებელი დახმარების დარბაზი, სადაც მიმდინარეობს უწყვეტ რეჟიმში მონიტორირება როგორც მსოფლიოში გლობალურად კორონავირუსული ინფექციის სიტუაციის, ისე ქვეყანაში. საქართველოს დღეს აღიარებულია როგორც ასეთი ოაზისი კუნძული ჩვენს რეგიონში კორონავირუსულ ინფექციასთან სამაგალითო ბრძოლის. ამაში ძალიან დიდი დამსახურება სწორედ მულტისექტორული პასუხის, რომელსაც ხელმძღვანელობს და კოორდინაციას უწევს საკოორდინაციო საბჭო ბატონ გიორგის ხელმძღვანელობით. და ყველა აღიარებს, რომ საქართველოში გადადგმული ნაბიჯები იყო დროული, სწორი. სააგენტო აწარმოეს საქართველოში დირექტორმა დღეს პრეზენტაცია გამართა. მიხეილ ხიდურელმა განახლებული პროგრამები წარადგინა. სიახლეები ძირითადად პანდემიისგან გამოწვეული მდგომარეობის შემსუბუქებას ემსახურება. მაგალითად, გაიზარდა სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირებული პროგრამების რაოდენობა და შემცირდა აწარმოეს საქართველოს პროგრამებით სარქელებლობისთვის დადგენილი სასესხო ლიმიტი 50000 ლარამდე. იცვლება სახელმწიფოს მხრიდან თანამონაწილეობის პროცენტიც. კიდევ ერთი სიახლეა ისიც, რომ გაიზარდა 20-დან 330 მილიონ ლარამდე საკრედიტო საგარანტიო სქემის მასშტაბებიც. შევდივართ, რომელიც მეწარმემ უნდა გაიაროს, არის რომ მისი ბიზნეს საკრედიტს აქ სადღაც 300 ცვლილება შევიდა თითქმის ყველა კომპონენტში, რაც პრინციპში არის ანტიკრიზისული გეგმის უმეტესი ნაწილი, რა თქმა უნდა, კიდევ ჩვენ გვექნება პოსტკრიზისული გეგმა, რომელსაც მთავრობა და პრემიერ-მინისტრი წარადგენს, იქაც აწარმოეს როლი იქნება, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ლიდერის როლი, განსაკუთრებით ვიტყოდი ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, იმიტომ რომ იცით, რომ ჩვენ ვართ ინვესტიციების მოზიდვის სააგენტოც, მეწარმეობის სააგენტოსთან ერთად და დარწმუნებული ვართ, რომ ეს პროგრამები და ინფორმირებული მეწარმეები იქნებიან, ესე ვთქვათ, ავანგარდში იმისთვის, რომ მაქსიმალურად დიდი სტიმული მიეცეს ეკონომიკას. ეპიდემიური სიტუაციის გამო ბიზნესს ჭირდება მხარდაჭერა, მათ შორის სამშენებლო მასალების წარმოების კუთხითაც, ავეჯის წარმოების კუთხითაც და სხვა საკმაოდ დიდი მოცულობა გვაქვს ჩვენ ეკონომიკური საქმიანობის, რომელიც არის საქართველოს მთავრობის 365 დადგენილების დანარჩი წარმოდგენილი. ჩვენ 2019 წლის დეკემბერში ვთქვით, რომ 24 თვით 7%-ით მოვახდენთ თანადაფინანსება სესხის პროცენტის სუბსიდირებას მოვახდენთ, თუმცა დღეს 36 თვემდე გავზარდეთ ჩვენი კონტრიბუცია. ტექნოპარკში საერთაშორისო ტოპ აქსელერატორის 500 სტარტაპის მონაწილეებთან შეხვედრა გაიმართა. სტარტაპებმა, რომლებიც საქართველოში არ იმყოფებიან, ღონისძიებაში მონაწილეობა დისტანციურად მიიღეს. შეხვედრაზე პროგრამის მიმდინარეობა განიხილეს. კონკურსში საქართველოდან და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან სულ 100-ზე მეტი განაცხადი შევიდა, საიდანაც მომდევნო ეტაპისთვის 15 სტარტაპი შეერჩა. კურსი ლექციებისა და ვორქშოპების გარდა მენტორებთან პირად შეხვედრებსაც მოიცავს. ამ პერიოდის განმავლობაში აქსელერაციის მონაწილეები საბაზისო ფუნდამენტურ საკითხებს გაეცნობიან, როგორიცაა პროდუქტის განვითარება, მომხმარებელი და გაყიდვები. საერთაშორისო ტოპ აქსელერატორის 500 სტარტაპის ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინიციატივით და საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოს შემოვიდა ტოპ აქსელერატორი, საერთაშორისო ერთ-ერთი წამყვანი აქსელერატორი 500 სტარტაპი და მათ შემოიტანეს ის მნიშვნელოვანი ცოდნა, რესურსები, კონტაქტები, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქართული სტარტაპები გახდნენ გლობალურად კომერციალიზებადი პროდუქტები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ამ პროცესში არა მარტო ქართულმა სტარტაპებმა მიიღეს მონაწილეობა, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მივიღეთ განაცხადი. კოვიდის პერიოდში შესაძლებლობა არ ქონდა პირადად
შევხვედროდით იმ სტარტაპებს, რომლებიც შეირჩა ამ კონკურსის პირობებში და ის ესე ვთქვათ დამოკიდებულება და ურთიერთობა, რაც გულისხმობს იმას, რომ პირადი კონტაქტი არსებობს სილიკონ ველის მენტორებსა და ქართულ სტარტაპებს შორის, რადიკალურად მნიშვნელოვანი არის ქართული კომპანიების განვითარებისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ეტაპზე გადასვლა, იმიტომ რომ Startup 500 არის ის მნიშვნელოვანი პროგრამა, რაც მთელ სოფლიოში ყველაზე წარმატებულ სტარტაპებს ეხმარება განვითარებაში. მანამდე გავიარეთ რამოდენიმე ინტერვიუ, ვაჩვენეთ ჩვენი ბიზნეს გეგმა, ასევე რა გვაქვს გაკეთებული და ამის მიხედვით გადავედით ფინალში 15 სტარტაპში. დღეს გლდანისა და ნაძალადევის რაიონებში მცხოვრებ 18 ოჯახს საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები გადაეცა. თბილისის მერიის ინიციატივით იმ მოქალაქეებს, რომლებსაც წლების განმავლობაში საცხოვრებელი ფართების და კანონების პრობლემა აწუხებდათ, ფართების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცემათ. პროექტის ფარგლებში საცხოვრებელი ფართები უკვე 900-მდე ოჯახს დაუკანონდა. ღონისძიებას თბილისის მერთან ერთად ქონების მართვის სააგენტოს უფროსი და ნაძალადებისა და გლდანის რაიონების გამგებლები ესწრებოდნენ. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალიადევნეთ 1 TVG-ზე. დეზინფორმაცია ვირუსზე სწრაფად ვრცელდება. ერთი შეხედვით უწყინარი ფეიქ ნიუსების უკანაც კი ყოველთვის კონკრეტული ძალის ინტერესები დგას და მათი